ორთვიანი დუმილის შემდეგ ჯულიან ასანჟის საზოგადოებაში პირველად გამოჩნდა პოლიტიკური თავშესაფრის მინიჭების შემდეგ ვიკილიქსის დამფუძნებელმა ლონდონში ეკვადორის საელჩო საივნიდან ბრიფინგი გამართა. ჯულიან ასანჟი ბარაკ ობამას სიმართლის მხარეს დადგომისკენ მოუწოდებს. საელჩო საივანი დაპატიმრების ასაცილებლად შეირჩა. ჯულიან ასანჟი სიტყვის გამოსვლიდან რამდენიმე მეტრში მობილიზებული იყო პოლიცია. იმ შემთხვევაში თუ ვიკილიქსის დამფუძნებელი საელჩოდან ერთნაბიჯს გადმოდგამდა, მას დააპატიმრებდნენ. აცუტიან გამოსვლაში ჯულიან ასანჟმა იმ საფრთხეების შესახებ ისაუბრა, რომელიც მისი განცხადებით სიტყვის თავისუფლებას ემუქრება. მიმართავ პრეზიდენტ ობამას. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ვიკილიქსის წინააღმდეგ დაწყებული უდიანებზე ნადირობის კამპანია უნდა შეწყვიტოს. ვიკილიქსი ჩვენი საზოგადოების სიჯანსაღისა და გამოხატვის თავისუფლება არის. ის საფრთხის წინაშე დგას. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს მომენტი. ამერიკის მთავრობა არჩევანის წინაშეა. ის დემოკრატიულ ღირებულებებს დაუბრუნდება, რომელიც დააფუძნა, ან ჩვენ ყველას საშიშ გარემოში ჩაგვითრევს, სადაც მოქალაქეებს სიჩუმესა და სიბნელეში ჩურჩული მოგვიწევს. ასანჟის ადვოკატის განცხადებით ვიკილიქსის დამფუძნებელი თავისუფლების სიმართლისა და ადამიანის უფლებებისათვის ბრძოლას აგრძელებს. ჯულიანს მებრძოლი სული აქვს. თავშესაფრის მინიჭების გამო ის მადლობას უხდის ეკვადორის მოსახლეობას და პრეზიდენტს. ის მოითხოვს პატივისცემ მის და ვიკილიქსის უფლებებს. ასანჟი დანებებას არაპირებს. ეკვადორმა ჯულიან ასანჟს პოლიტიკური თავშესაფარი 16 აგვისტოს მიანიჭა. გადაწყვეტილებას დიდ ბრიტანეთში უკანონოდ აფასებენ. იაპონიასა და ჩინეთს შორის ტერიტორიული დავამწვავდება ანტიიაპონური საპროტესტო აქციით შეხვდნენ ჩინეთში სადავო კუნძულ სენკაკუზე იაპონელების მიერ დროშის აღმართვას. აქციის მონაწილეები იაპონიის დროშებს წვავენ და პეკინისგან მოითხოვენ შეჩერდეს სადავო კუნძულზე იაპონელების გადაყვანა. შეგახსენებთ, ტერიტორიული დავის გამო ორ ქვეყანას შორის ბოლო ორი კვირა დიპლომატიური ომია გაჩაღებული. კუნძული აღმოსავლეთ ჩინეთის საზღვაში მდებარეობს, რომლის მიმდებარე ტერიტორიაზე გაზის საბადოებია. ძირს იაპონიის იმპერიალიზმი, ჩვენ დავიცავთ კუნძულს ტოკიოს აგრესიისაგან. ჩინეთის 1.3 მილიარდი მოსახლეობა უნდა გავერთიანდეთ, რათა იაპონიის კუნძულის ანექსის საშუალება არ მივცეთ. ჩრდილო კავკასიაში მომხდარი ტერაქტების შედეგად დაღუპულთა და დაჭრილთა რიცხვი გაიზარდა რამდენიმე საათის ინტერვალით. დაღესტანსა და ინგუშეთში ორი თავდასხმა მოხდა. შეერაღებულმა ჯგუფებმა იერიში მეჩეთისა და პოლიციის აგუშაგოებზე მიიტანეს. დაღესტანში ქალაქ ხასავიურთის მეჩეთს ცეცხლი გაუხსნეს. ტერაქტი ღამის ლოცვის დასრულების შემდეგ მოხდა. თავდამსხმელებმა ერთი ბომბი ააფეთქეს. სიმძლავრე 30 კილოგრამი ტროტილის ექვივალენტი იყო. მეორე ბომბის გაუნებელყოფა სამართალდამცველებმა სპეციალური რობოტის გამოყენებით მოახერხეს. საავადმყოფოში 8 დაშავებული მოიყვანეს. სამ მათგანს ინტენსიური მკურნალობის კურსი უტარდება. ორი დაჭრილის მდგომარეობა ძალიან მძიმეა. თავდასხმის დროს მეჩეთში 50 ადამიანი იმყოფებოდა. მორწმუნეებს ლოცვა ახალი დასრულებული ჰქონდათ, როცა სპეცრაზმის ფორმაში ჩასულმა პირებმა ცეცხლი გახსნეს. ლოცვა ახალი დასრულებული ჰქონდა და საუზმისთვის ვემზადებოდით. გარშემო 50 ადამიანი იყო. როგორც კი საჭმელად დავსხედით, კარი გაიღო და ავტომატური შაშხანებიდან სროლა დაიწყეს. ნიღბიან ტერორისტებს სპეცრაზმის შავი ფერის ფორმა ეცვათ. მეორე ტერაქტი ინგუშეთში მოხდა. კამიკაზე ტერორისტის იერიშს 8 ადამიანი ემსხვერპლა. დაჭრილია 15. აფეთქება მოხდა ჩეჩნეთისა და ინგუშეთის საზღვარზეც, სადაც სამართალდამცველები ქვეით და საწინააღმდეგო ნაღმზე აფეთქდნენ. ბაშარ ასადი ლოცულობს რამადანის დღესასწაულის დასრულებას. სირიის პრეზიდენტმა დამასკოს მეჩეთში აღნიშნა. მთავრობის წევრებთან და სასულიერო ლიდერებთან ერთად ბაშარ ასადმა რელიგიური რიტუალი შეასრულა. ლოცვის პარალელურად ასადის არმია მიერიში მიიტანა ქალაქ ილდიბზე. საავიაციო და საარტილერიო დაბომბვას 9 მშვიდობიანი მოქალაქე, მათ შორის 2 მცირეწლოვანი ბავშვი შეეწირა. თურქეთის შინაგან საქმეთა მინისტრს ქვები დაუშინეს შემთხვევა ქვეყნის სამხრეთ აღმოსავლეთ ნაწილში ქურთებით დასახლებულ ქალაქ ჰაკარიში მოხდა. ნაიმ შაჰინი რეგიონში უსაფრთხოების ძალების ჯარისკაცებს რამადანის მისალოცად ეწვია. ქალაქში მინისტრის გამოჩენა ადგილობრივებმა გააპროტესტეს. მომიტინგეების შესაჩერებლად პოლიციელებმა ჰაერში ავტომატური იარაღიდან გაისროლეს. დემონსტრანტების წინააღმდეგ კი წყლის ჭავი და ცრემსადენი გაზი გამოიყენეს.